გამარჯობა. აუ რა ხარ? კარგად შის? კი, წავიდეთ სკოლაში. კი. ჩანთები არ გვინდა, დავაი დავაყოლოთ. წავ. ერთ წამი მოვალ. საგანს ავიღებ და სო, მოდივარ. რას აკეთებ? სო, წავ. სადა ხარ მეგობარო? აა, აგერა ხარ. ტაბუში. შევედით, დროს დავაგვიანებთ. წამ ბუფეტში საჭმელი ვიყიდოთ რა. აუ. ე, აუ არა ის. აუ, ჯერ არ მოსულა სკოლაში. აუ არ მოსულა ჯერ. სად არიან ეს ბავშვები მოკლედ რა? გამარჯობათ სად მას. იყავით? გამარჯობათ მას. მას სხვა ბავშვები რატო არ არიან? მას სხვა ბავშვები რატო არ არიან? გაბრიელს სიცხე აქვს და არ მოვა დღეს და თქვენ რატომ დააგვიანეთ? დაიწყო ისტორიის გაკვეთილი უკვე. კარგი. კაი, აბა დავიწყოთ. ვინ იცის ერთხელ? მე? აბა ჩამაბარე, გამოდი დაფასთან. შენ არ იცი ბიჭო? უი. იყო 50, იყო 50 კაცი. ხო და 70-მა კაცმა 70-მა კაცმა მოიყვანა სამი ღორი. ხო და რომ მოიყვანა სამი ღორი, ჩასვეს ფერმაში. მოიცა სტოპ, ბოდიში. დათო, შენ გამოდი მიუღლე ზმნა ლოგინი. ლოგინი აუღლე. აი მე მანამდე მოვყვე? ხო, შენ მოყევი. ხო და სამი ღორი იცოდეთ ქულებს შევიტან. სამი ღორი შეხვდა 50 კაცს. ხო და სამმა ღორმა ესა, რა ქვია, აუ მას დამავიწყდე, აღარ ვიცი მეტი. კაი, გაპატიებ ამჯერად, მაგრამ ახლა დაგიწერ შვიდიანს დაგიწერ. დავჯდე მას. დაბრძანდი. კაი, მას ახლა დავუწერი. ეს რა არის ბიჭო, პირველი რითი იწყებ ერთი? რატო მას სწორია, თქვენ არ იცით მგონი. ცხრიანი და ჯეკი. არა. ცხრიანი, всё. მი. მეგობრებო, ბავშვებო, დღეს გაკვეთილი ის იქნება. კაი. იქ ესეთი გაკვეთილი გვექნება. მე გავიპაროთ სკოლიდან. სკოლიდან გავიპაროთ. რა ხმაური აქვს, რა ხდება არაფერი მას არა. არაფერი. ორივე გინდათ ეხა ორიანი? არა, კი, წინ ვკითხულობდი. თუ მანდატურთან ჩაგიყვანოთ თამაზისთან. რა ძალიან მნიშვნელოვანი მუთხარი მას. მას წინ ვკითხულობდი და ჩურჩულებდი. ვაი. აი, მე აქ ერთი რა ხდება? კაი, კაი, კაი. მას ზარი რამდენ წუთშია მას? ზარი ახლა გეტყვით. ხუთ წუთშია. კაია. იყო ერთი როსტევან მეფე, რომელსაც ჰყავდა ძალიან ლამაზი ქალიშვილი, სახელად მადონა. და უნდოდა რომ რა ქვია, ცოლად გაყოლოდა ამ მადონას, ნოდ არა. მოვიდა ერთი კაცი და უთხრა: მადონა, მადონა, მე შენ ძალიან მიყვარს, ლექსი დაგიწერე. და აწერია, მადონა ყველა სიძღვე. ზარი ჯერ არ დარეკილა. დაირეკა მას გეუბნები. გეუბნები არ დარეკილა ადრეა ჯერ. არა მას უტყუე. კარგით ბავშვებო, ზარი დაირეკა. გაკვეთილად გვექნება მეუფე ანდრია და ჟორა ბიძია. კაი. კარგით მას. კარგად ჟორა ბიძია მას. კარგად. წამოხა ბუფეტში წავიდეთ. მოდი იქ. Eskin. უკეთ რა ვართ? დიახ, გისმენთ. ეი, საჭმელი მოგვეცი. რა საჭმელი? რავი რამე. კაცის ხმა რატო გაქვს? რა გინდათ ბავშვებო, ჩამეხლიჩა ხმა. ისა ერთი პერაშკი მინდა კარტოფილიანი მე. კარტოფილიანი პერაშკი ხო ბავშვებო? კი. მეც ეგ მინდა. ეხლავე ბავშვებო. აი, მოიცადეთ, ეხლავე მოგცემთ. მომეც. მომე დრო. აი და გაიყავით. მომე. აი ეს ბავშვებო, კარგად მირთვით. ერთი ემერალდი არის ამის ფასი. აჰა. მომე! მოიცა ხურდა გრჩებათ. ხურდა გრჩებათ. ხურდა. აიღეთ ხურდა. მომე. ვა, მადლობა. ოხ, ბავშვებო, აქ ყოფილხართ. სკოლა ხო აქ ვარ? სკოლა ხო აქ ვარ? წამოდით ზევით, წამოდით. ბავშვებო, ხო გაქვთ ხანჯლები და ტანსაცმელები? კი. კი. მიდით ჩაიცვით ეხა დროზე. დიახ. დროულად, დროულად, დროულად. წავედი მე ჩავიცვი. გამოსაცვლელში წავედი. მე აქ დროულად მათო, დროულად. ადით საჩხუბარ მოედანზე. მეტი არაფერი არ არის, ტანსაცმელი ვერ ვიპოვე. მხოლოდ ეს. ეგაა მარტო. მე მსაჯი ვარ, ჯოხებიც გაქვთ და რამე შეცდომა თუ დაუშვებთ, ამ წითელი გაცხელებული ხანჯალით იცოდეთ ტაკოზე მოგარტყავთ. არა ბას. ერთ წამე ჩხუბი არ დავიწყოთ ჯერ. ერთ წამე. არ მინდა ჩხუბი. არ გინდა სპორტი ასეთი. Let's go fight! ი ა დაიწყეთ, ნუ უშვებ შეცდომას ნუ უშვებ. ოპა, ყოჩაღ. ოი. Time out, time out. რა ხდება? რამდენი სიცოცხლე გაქვს? ერთი დამაღლა. შენ? მე ნახევარი დამაყლა. ნახევარი. გაგრძელდა. ყოჩაღ. ხო აქ გაჩე, გაჩე, всё, გაჩე, გაჩე. ოი! ო, გადაგდო სცენიდან, всё, გამოიცეთ. გამარჯვებული უნდა გამოვაცხადო. არა, არა. გაჩერდით. გაჩერდი, ბიჭო, გაჩერდი, გაჩე, გაჩე. აი მას. გაჩერდი, თორე ამ ხმალს გაგიკეთებ ეხა. მე არა. დებილო ძმაო. დამიდექით გვერდებზე. მოცემს. გვერდებზე დამიდექით ორივენი. დაგიდექი. ერთ წამი მას დაგიდგები, თუ დგავარ უკვე. მოიწიე. დათო. მაინც მადო. ცოტა. გამარჯვებულია მათე! არა. ნუ ურტყავ ბიჭო. მათეს რატო დაარტყი დათო, მოდი აქ. არ დამირტყია მან. სკოლა ხო აქ სკოლა ხო აქ სკოლა ხო აქ სკოლა ხო აქ. აუ, კარგად ძმაო, რა ნახე რა, რა ჭექაქუხილია. წავიდეთ, მოვასწრებთ, მოვასწრებთ ძმაო. გამოვიდნენ ჩემი მსხვერპლები. დრო, დრო. წამო, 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 დრო, დრო, რა მინდია, რა საშინელი რა მინდია? როგორ იქნება, წამო დროზე. წამო, წამო, დავსველდებით ეხა. ო, დაულპებით, წამო. წამო, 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 თორე დაგვაღამდა. აა, მიშველეთ! The game. ჯანდაბა! მიშველეთ! ჯანდაბა! რა ხდება მათ? ცუდად ვარ. რაღაც საშინელება დავინახე. შემო, შემო, დრო, დროზე. მეშინია რაღაც საშინელება დავინახე. რა დაინახე? ის დავინახე, რაღაც მონსტრი დავინახე. არა, ნუ შეგეშინება არა. რა დამშვიდი. მოგეჩვენა ალბათ. როგორი წვიმა აგ. ვიცი, დროზე, დროზე. წამო, წამო, დავიძი. საშინელება მინდა. დასვა. 2 hours later. ვა, რა კაი რბილი ლოგინია, ვეღარ ავდგები აქედან. აუ, ერთს მე რა კაია. ესეთი კარგი როდის გახდა? გაიღვი ჯორჯო. რა? სად სად ვარ? ეს რა არის ძმა? დავათვალიერეთ მოიცით აქაურობა. სასაცილო ოთახ. სასიკვდილო ოთახი. რა? რა? აა მოიცა აქ რაღა არის? ეს ჯანდაბა ვაიმე! ეს რა არის? გაიღო? ე ადამიანის ზომები. მე ნახე რა აღმოვაჩინე. რა არის? წერა. ზა. წერა აქვს. მე მაქვს. და ეს რაღა? კაი მე ჯოხს ავიღებ მაშინ, ჯოხიც არის იქ. აქაური. მოდი მათი. ამ. სად? აი რისთვის არის ეს წერაქვი? დამტვრე. ჯანდაბა! ერთ დროზე. სახლი საითაა ეხლა? ჯანდაბა რა. რანაირი გზაა? 2 hours later. აქედან რა ყველაფერი კარგად ჩანს. ჩვენი სახლი სადაა? არ ვიცი. რა ვიცი. ე, ეს ჩვენი სახლია რა? ნახოთ აბა. მე მგონი კი. წავიდეთ? წამო წავიდეთ. აა ფეხი. მე და ჩვენ. კარგად ხარ? სად ხარ? კი, კარგად ვარ. სახლში ჩავდივარ. ხო, კი, ვაიმე. აქედან მოდი აქეთ, აქ, აი აქეთ, აქეთ წამ. აა თუ მაქედან წამ. კაი, მე აქედან წამ. ხმამაღლა ილაპარაკე ცოტა ე! მოდი აქ, მოდი აქა ვარ, მოდი, აი, კი, წამ. აი ხედავ, ხედავ, ხედავ. ხედავ. წამო ვნახო. მგონი ჩვენი სახლია. კი, ჩვენია, ჩვენია. კი, ჩვენია, აბა რა. მაგრამ იმან ხო იცი ჩვენი სახლის ადგილმდებარეობა, ისევ მოვა და წაგვიყვანს. აუ. სადმე სხვაგან უნდა წავიდეთ. წამო. ბიჭო, ერთი იდეა მაქვს, ერთი იდეა მაქვს. ისა, ეს ვილიჯერი ნოდარი რო არის თავის სასადილოში, სასადილო რო აქვს, ხო იცი? მანდ რო წავიდეთ და დახმარება ვთხოვოთ, იქნება რამე იცოდეს. ხო იცი. კაი, კაი არის, წამო წავიდეთ. წამოდი. ვინა? ე, თუ ეს საშინელი ცხოველი. ხო. ადი აქ. რო მოვედით. წამო, წამო, აი აქ, აი აქ არის. გამარჯობა. როგორ ახო ნოდარ? კარგად ვარ ბიჭო, რა შენ? გამარჯობა. კარგად. რავი. და დახმარება გვინდა. მაგალითად რა დახმარება? აი, იმ შემთხვევით სახლი ხო არ გექნებათ, რომ იქ დავიმალოთ აი ისეთი სახლი, სადაც დავიმალებით. აა, ისა, აი წინ რო არის. სადაც არის სასადილოს წინ. ესა? ხო. ესა? ხო, შენ იქ ეხა. კაი, მოდი მათ, მოდი. წამ. მაგრამ ლოგინები არა, აი ერთი ლოგინია მარტო და ერთ ლოგინზე დავეტევი. ერთი ლოგინი ჩემოთ არის ნოხი. ხო და ერთი ლოგინი კი, მაგრამ მე მეორე კი რაღაც ერთულზე არის. აი ეს შენ სანაც დგენ ხარ. მე იქ ვიძინებ ზემოთ. მე აქ ვიძინებ. წამოდი ის ლოგინი ავიღოთ და აქ დავდოთ, თუ არა პირველ სართულზე საშიშია. კაი, წამო მოდი. მე რბილი ლოგინი. კაი. შენი ლოგინი ესა, შენი ეს. აქ ისა დავკეტოთ, თუ არა არა მოვიდეს შემთხვევით. მოიცა რამე ყველაფერი დავკეტოთ. არც ფანჯრები არ გვინდა, არაფერი არ გვინდა, გაიგე? მაქვს. არც ფანჯრები არ ვა. დაღამდა, დაღამდა. რა ხმა არის? ე. რა ჯანდაბა? კარები თხმა. ხო. მე ძალიან საშიში აქ წამო იმ ვილიჯერს რა რამე უთხრათ. წამო. აა შენ ვინა ხარ მიშველეთ? შენ ვინა ხარ? ვა აი არა. გავიქცეთ, დროზე გავიქცეთ. წავედი ჩემ ბუნკერში. ჰა-ჰა-ჰა. ჯანდაბა, არა, არა, არ გავიგო. მაინც გავიგე სად ცხოვრობენ ეს ნაგლი ბავშვები, ამათ ვერ გამექცევიან. მაინც აქ დავრჩეთ, დავიძინოთ, იმიტომ რომ მან თქვა რომ ბუნკერში უნდა წასულიყო. ამ. უბარე! რა არის? რა ხდება ძმაო? არაფერი. წამო აბა ის ვილიჯერი ვნახოთ. წამო. დავილაპარაკოთ ცოტა. წამო, წამო. წამო, წამო მათი ვნახოთ. მათი. ეს რა არის? რა? რა? რა ჯანდაბა? მაინც ვერ დამინახეს ეს ბატები. ეს რა ჯანდაბაა? წავედი გავიქცე. ნოდარა. ნოდარა არა. არა. პირეთ, მე ბოროტმოქმედი ვარ. ნოდარი მოკვდა. არა, ჩვენი ნოდარი. დებილები იტირონ რამდენიც უნდა. ფუი. არა. წავედი გავიქცევი. ნოდარი. აი ეს ყვავილები შენთვის. მიდი შენს დაუდე ყვავილები. ყვავილები მაინც არა მაქვს მე წამოღებული. აჰა, მოდი მოგცე. ნოდარა არა. არა, ჩვენი ძმაკაცი. შენ გადი აქ. აი შენ ყვითელის. მაინც ხომ მოკვდა. ეხა შემდეგი დათოს ჯერი დადგება. ან ორივეს ერთად. წამოდი ძმაო. წამო. აქედან როგორ გავიდეთ რა რანაირი კარებია? ააგე. გავედი მე, წავედი ჩემ სახლში. რა ჯანდაბა ხდება? რა ჯანდაბა ხდება რა? აი, რა არის? აი, ე ღმერთო ჩემო. ისა? წავიდეთ. წავიდეთ. ღმერთო. ღმერთო, წავედი, წავედი. გავიქეცი, გამოვიქეცი. ფეხი მტკივა. არა, არა. მაინც ვერაფერს ვერ გაიქცევით. მე ვერასოდეს ვერ გამექცევით. არა, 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 არა. აა, ფეხი! ფეხი, არა. აა, წახვალ, წახვალ. აა, ღმერთო. წამო წაგიყვანო. აა ჯანდაბა! რა ხდება? ვინ ისვრის? აა, სადაა მათე ძმა? ო, შენი ჯანდაბა ხარ, გადი აქედან. მე ვარ, ორი წამი, რა ხდება? რატო ვერ ვიცნობ? რა? ვინ ხარ ვაფშე? მათე ვარ! რა მათე რა რანაირი ხარ? მათე ვარ, არ დაგიშოვებ არაფერს, მართლა. დღეს დილით სკოლაში ვიყავით და ჩურჩულებთ იმაზე, რომ სკოლიდან გავკარულიყავით. მერე კიდე ერთად ვიჩხუბეთ და მე მოგიგე. მართლა მე ვარ. გესმის? დაგიჯერო? კი, მე ხომ შენ გითხარი წეღან ყველაფერი და რატო არ უნდა დამიჯერო? კაი, ხო, მჯერა, მჯერა. კაი. რას ვგავარ მაინც, ეგ მაინც ვიცოდე ნეტა. მაგრამ ხელები წითელი მაქვს, ჯანდა. საჭმელი შევჭამე იქეთ რო გავედი და საჭმლის ბრალია იქნება და ეს საჭმელი რო ამოვიღო, კარგად გავხდე. მოდი აბა მოგაღებიე. უჰ. არა, არა, მოდის უკვე რაღაცას ვგრძნობ, თითქოს სუპერ ძალები მაქვს. შეიძლება შენზე გამოვცადო? მიდი. так, კონცენტრირდე. ხმალი მომეც თუ შეიძლება. არა. რა ჯანდაბა? არა, მერე დამიბრუნებ. Dato Pro 5499 was slain by Focal Texas 8138. სად ხარ? ღმერთო! საჯანდამაში ხარ? ღმერთო ვა, როგორ გაჩერი? რაუს. აა, მე მაქვს ის უნარი, მე მგონი, რომ როდესაც ვიღაცას ამ ხმალს დავარტყავ, მე შემიძლია რომ ის გავაქრო. და როცა ვიტყვი რომ გაჩნდი, მაგ დროს გაჩნდები. ეს კილერზე უნდა დავტესტოთ. არა? არა, კაი იდეა. კაი. და ეს არის პირველი სერიის დასასრული. მეორე სერიას ვიფილავთ ცოტა ხანში, ერთ წელიწადში. კაი, ხო გეხუმრეთ, ვიფილავთ ახლავე. ცოტა ძალიან ცოტა ხანში, ერთ ან ორ დღეში. არ დავიკარგებით, თუ თქვენ დაალაიქებთ ვიდეოს და გამოგვიწერთ. ეს ჩვენ ძალიან დაგვეხმარება. ძალიან დაგვეხმარება და თუ ჩვენი ვიდეო მოგწონთ, არ დაგავიწყდეთ ეს ყველაფერი. დიახ, მეგობრებო და ჩვენ დავბრუნდით რა. რა ხანია უკვე არ ვიღებდით. კარგად. კარგად.